Gheorghe Ahuledian și eu am văzut pirate și Gheorghe Mugesalme, Didi Madlabarim, ce a fost atât. Gheorghe, aristoara Usmandit Albat, ce a fost omul de poziție, aristoara Saptri Șemțoeli, Escanoni, tu ești zala și șeva, da, am o comandă de baro, corpi crop, dar asta trebuie să redau. Mugesalme, magam, eu sunt bistum reps, ma urebels, nebismieri, heli supleba, absolut nebismieri, nebismieri, democratie ulit, tu nakleba democratie ulit, cuernic, heli supleba, midrekilia. Îmi se spune, tavisi zala upleba borotat gamoiglenos. Tavis upleba mosilebas gada acarbos. Da zala uplebis maximaluri raudenoba moihvecios. Da mi se spune, hvela nair metod sigleneps. Nebismieri heli supleba, tu amas canoni mas aruzvodas. Ez ari ceule brevi axioma. Da nuravi nu itu istru mamizga nari dasgauli. Ara utarin doba arn dobi sakit hia karar sebo. Shem politikosebs, ven dobi tholme, oca arcem nebze shemu khazav, tan arcem ukhazav, mat politikur partias. Tu ven dobi shemu khazav, tu ar ven dobit ar chemo ukhazavt. Magram rodesats khelisuplebashi da amas chvoish saministroshi an premier ministris kabinetshi ikneba es agmasrulebel khelisuplebashi gadaqvetilebis migeba damokidebuli ar imaze vinme endoba tu ar endoba an kanoni miwigot imis mikhedit vendobit tu ar vendobit ama tu im zalovan strukturas es qovla darasoria. Ჩვენ კი არ უნდა ვენდოთ ამ შემთხვევაში და ჩვენს დობაზე კი არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში საუბარი. მით უმეტეს იქიდან გამომდინარე, რომ როგორც თქვი, ყველა მიდრეკილია ძალაუფლების ბოროტად გამოყენებისაკენ. ამიტომ ყველა შემთხვევაში მოგვისმენენ თუ ამ მისაშუალება ექნებათ. Და ამას მე ძალიან მაყურებელი. დევანდელი ხელისუფლებაც მიდრეკილია, გიორგი, ქართული ოცნებაც, რომელმაც თავის თავზე იწვნია ეს სიმწარე. Am cartul იოცნება am concretul საკითხში și არავიზე უკეთესი და არავიზე უარესი არ არის. Ის ჩვეულებრივად ისეთივე მიდრეკილი არის ძალაუფლების გადამეტებისაკენ, როგორც ნებისმიერი სხვა. Და თუ კონკრეტულ კანონში იქნა ხვრელი, რომლის მეშვეობითაც მას ამის გაკეთების საშუალება ექნება დაუსჯელად, ის აუცილებლად გააკეთებს ამას. Ეხლა წარმოვიდგინეთ, ნებისმიერი ხელისუფლება დაინტერესებულია, რომ მისი ნებართვის გარეშე ჩიტი არ დაფრინავდეს ქვეყანაში. Მისი კონტროლის გარეშე ადამიანები არ სუნთქავდნენ, არ ფიქრობდნენ, იმიტომ რომ ეს გაცილებით უფრო უკეთესია ნებისმიერი ხელისუფლებისათვის, situații controlizate, zogadat cu ecanaș. Magram ești homarar, ești normalul. Didi Madlova, Gheorghe, ai istorie, helisuplebas minda, am șekit, uite, gada, uite, zustat, helisuplebas, rati Iona Tamișulia, ce intra în ertat, moge să almabit, rati Didi Madlova, românat, ele opt, gada, ce-am și citit, arunda, aprindest, când zgare, și rogor picrat. Dar rasa pthe biaris, ai, nu, când alba tu smen, deci un stumre, matit, mi-s colam, ertmat, cu arome, saris, acum, nu, nazda, Gheorghe, zgada. Rome, aris, zalian, Didi Sashi Shroeba, Didi Saptche Aris, Rom Amokanonis Zalashi Shesuli Shemdek, Heli Supleba Masa, Utsileba Gamo Ikeneb, Satavisot. Aris tu are sa se rati, da tu are aris ridaguam švidev. Mogesam ne bi dobro vrlo skoli sa adresari sa zda eti marti da sopulio am presa gdišna s Downi sindromi sa erta čori sa adres da bi mi da Downi sindromi s konet koje smak ure brz mi marto rom utkhra rom zda eti marti čventi sa aris kovela kalendaru li dret ne eri pasuh iz gebulo bit orientire buli mati uplevi bi da tu izke nekhala če heba me Čuens giet debita, čuens patara da didim zeps, čuens ulo cal tam dres. Mă mi-dehav, ca dusmedit, cu ei este umrebi sau bars. Ce va fi matlegit, ca tiseti sabic lile baro, maglișnuli, canon de blobis, ca sa cu trebit sabolo redacția matana, are opța kitului, angange, și ca sa zogadoe ba șestoma și mă mi-dehav, am odinim, este pact gamove, ma urăpi, urăpi, și cu sei sau bari, sus, iscă un zvan, elit, arut gens, ert candidat. Premier-ministru da, Isan Kisep, ce-s mogea să ne bade, si ar ari specialul comisia țarat, ge sam candidat, sam sam candidat, er sam Kisep, premier-ministri, a se ve, iho ak sau bari, debule baze romer, sa am Kisep, ara susis, hemzvan elius, ara med, a se ve, premier-ministri, es, ჩვენ ეს ფრთხილები შევიტანეთ მეორე მოსმენის დროს და ამისი მიზანი სწორედ იყო რომ კიდე უფრო მეტად ყოფილიყო უზრუნველყოფილი დამოუკიდებლობის ხარისხი ოპერატიული ტექნიკური სააგენტოსი. Აქ ჩეობეგობრებო მინდა მოგმართოთ რომ პრემიერ-მინისტრი დანიშნავს ეს დამოუკიდებლობის ხარისხს. საკუთრებულად დიდი პასუხისგებლობა და ჩვენს ყველა სიტყვას უსმენ საზოგადოებო, თუმცა ჩვენ აპრიორი ვაცხადებთ, რომ ცნუნებას ვერ გაუძლებს ხელისუფლება, მე მგონია, რომ ამით ძალიან მანკიერ სტერეოტიპების დამკვიდრებას უწყობთ ხიმს, ესე თქვა, ხელს, ოდესაც პოლიტიკოსი ამბობს, რომ ყველა ხელისუფლება მიდრეკილია, ესე თქვა, ცნუნების ხელისუფლებისკენ, ანუ ბოროტად გამოყენებისკენ,
ძალაუფლების გადამეტების გამო ეს იგი ვაფოთ პირდაპირ ჩვენ არ მოგცეთ ხმა არასდროს იმ ამ საბატონო გიორგი არა ბატონო არა თქვენ არასდრო ინტერპრეტაცია საკეთებს არა არა ის ეს ამ შემთხვევაში ხელისუფლებას უნდა ბოჭავდეს კანონმდებლობა სამართლებრივი ბერკეტები და არა ის ენდობა თუ არ არენდობა მას მინდა ხოლო არ გამოხატავს არჩევნების დღეს ჩვენი ამორჩეველი ეს ნდობა გამოიხატება არჩევნების დროს დანარჩენ ყველაფერს ხელისუფლება კანონის ფარგლებში უნდა აკეთებს არ მტკიცდება არ მტკიცდება ძალიან ხართ რომ მე თქვენ გაწყვეტინებდით არც ერთ საუბარს და ფონდეს საკითხის მოსვლა. არა, ინტერპრეტაცია არასდროს გააკეთეთ ჩემი ფრაზების და ამის მომიზიამათი გასაგებია, გიორგი. ამით ფასდება ჩვენი ესე თქვა კულტურული თქვა მოწოდება იმისგან დაკავშირებით, ამდენად შეგვიძლია ერთმანეთის მოსმენა, მით უფრო მეტად შეგვიძლია ერთმანეთისათვის თქვა დაპასუხებაც. რაც შეეხება თავად ოპერატიული თქვა ტექნიკური სააგენტოს ფუნქცია და ამ კანონ პროექტს ჩვენ აქ არ ყოფილა საუბარი და მე არ მიყვის რატომ არ ყოფილა არ იყო საუბარი ესე თქვა ზედამხედველობისა და კონტროლის მექანიზმებზე რაც არის 5 დონით გამピრობებული აქვე მინდა თქვა ბატონო ბონდო ძალიან დიდ პატივს გცეთ მაგრამ ცხადია ესე არ ხდება რომ შინაგან საქმეთა მინისტრი თქვა თხოვს სააგენტოს ხელმძღვანელს არა ესე არ ხდება ესეთი პროცედურები არ არის სამკანონო პროექტი ცხადია და ვერც იქნება აქ არის სასამართლოს კონტროლი რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი აქ არის და აღნიშნო რომ თქვა მოსმენის დაწყების წამიდან რამდენიმე დონის კონტროლი ირთვება და ეს ვიღაცის თხოვნის საფუძველზე ცხადი არ არის დამოკიდებული. ბატონო რატი შეიძლება ერთი შეკითხვა დაგისვათ. ეს კონტროლი და ეს კონტროლი აი დავასრულებ ხელისუფლებას და რატო? დიახ, რატო? დიახ, რატო? ეს შეკითხვებსაც უპასუხო. მაგას შეკითხვების გარდა რა თქმა უნდა. თუ გეკნება ცურვილი, დიახ, ჩვენ სტუმრებს აქვს ცურვილი შეკითხვები დაგისვათ. ეს განაპირობები ზუსტად იმ გარანტიებს, რომ ადამიანის უფლებები იყოს დაცული, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი კანონპროექტის შემუშავების დღიდან იყო ერთი და ჩვენ გვეპოვა ბალანსი ადამიანის უფლებების დაცვისა და სახელმწიფო უსაფრთხოების შორის. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მე გახლავართ ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და ჩვენ გქონდა ჩვენ კოლეგებთანაც ამაზე საუბარი, ჩვენს კომიტეტს ორმაგი პასუხისგებლობა ჰქონდა და აქვს ხადია, თუმცა ჩვენ ამ კანონ პროექტზე მუშაობას ვიწყებდით და დღესაც ეს მიდგომა არ შეცვლილა, რადგანაც ჩვენთვის კიდევ უფრო მეტად მაღალი სტანდარტებზე მუშაობა ადამიანის უფლებებისა და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობაზე არის ერთადერთი უმთავრესი, ესე ვთქვათ. ამოცანა აქედან გამომდინარე, ჩვენ განსაკუთრებული კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობით მუშაობდით აღნიშნულ კანონ პროექტთან მიმართებაში და მინდა აღნიშნო, რომ კანონ პროექტით ჩვენ და სააგენტოს შემუშავებით, რომელიც დამოუკიდებლობის ძალიან მაღალი ხარისხი და წარმოჩნდება და ამაზე უკვე მქონდა საუბარი. ჩვენ უპასუხეთ იმ გამოწვევებს და ამოცანებს, რაც საერთაშორისო დონეზე წავყვა ქვეყნებს გააჩნიათ, როგორც დასავლეთ ევროპის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების, გავითვალისწინეთ მათი მოდელები, შევისწავლეთ სიღრმისეულად და მხოლოდ აქედან გამომდინარე გავაგრძელეთ აღნიშნულ კანონ პროექტზე მუშაობა და ისიც აღვნიშნე, რომ და ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს პროცესი არისო გამჭვირვალე, ეს პროცესი არისო ღია. ჩვენ უსმენთ ყველა მონაწილე ყველა სხვა დაინტერესებულ მხარეს და თქვენერად არ შეიძლებოდა ყოფილიყო და თვითონ ვთქვა პარლამენტში შემოსულის შემდეგ განიცადა რედაქტირება და არსებითი ცვლილებების ხიშები და აღნიშნულ კანონ პროექტში, რომელიც მესამე მოსმენი დამტკიცდა 1 მარტს და ამის მერე რა პროცესების გაცელდა მე ამაზეც მინდა გარკვეული კომენტარები გავაკეთო. ეს არის იგი მეტოს მიმართულებას მინდა შევეხო, იმიტომ რომ მე გულიდანაც პირდაპირ გეტყვით, რომ ვეტო მოვიდა დღეს და ფიქრობ, რომ უფრო ადრე შეიძლებოდა პრეზიდენტს გამოეგზავნა თავისი მოტივირებული შენიშვნები და რატომ მოგეხსენებათ, ჩვენ მივიღეთ აღნიშნული კანონპროექტი მესამე მოსმენით 1 მარტს და პრეზიდენტმა ბოლო წუთამდე გამოიყენა კანონით მინიჭებული ვადა, რაც გულისხმობს, რომ თქვა და მე-20 დღეს უნდა გამოეცხადებინა გასაგებია, მაშინ როდესაც ჩვენ თქვა ფაქტიურად 1 მარტს უკვე პირდაპირ მინიშნებები ჰქონდა იმის, რომ მე არ მინდა
რომ რაღაც მონოლოგის რეჟიმში ვიყოთ, რატი, ამიტომ მოდი დიალოგი ჯობს. პრეზიდენტმა გააკეთა ისე, რომ ვეტოს გამოყენების პრინციპით მისი მოტივირებული შენიშვნები არ იყო ორიენტირებული დისკუსიისკენ, არ იყო მოტივირებული იმისკენ, რომ უფრო მეტად ჩართული იყო საზოგადოება განხილვის პროცესში, რაც ჩვენი ამოცანაა და ჩვენი პრინციპული მიდგომაც იყო, არამედ ამინდეს იყო მოტივირება. გასაგებია, გიორგი ახვლედიანი უნდა გაუშვა და ამიტომ მინდა აღნიშნული კანონპროექტი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით უნდა მივიღოთ აუცილებლად 31 დეკემბრამდე და ეს იყო მისი მცდელობა, რომ მოგესწრებათ პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით მიმდინარე კვირა მარტში არის ბოლო სასესიო კვირა და მას ჰქონდა ამით ერთგვარი მცდელობა, რომ პროცესში შეეყარა ჩრდილში, რითაც ასე ვთქვათ სამხრეთ დაემუქრებოდა ასე ვთქვათ ჩვენს უსაფრთხოებას, რაც დაუშვებელია, რასაკვირველია, და როდესაც პრეზიდენტი აგზავნის მოტივირებულ შენიშვნებს, მის ვალდებულია, იმიტომ რომ თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ საქართველოს პრეზიდენტმა გამოიყენა მისთვის კანონით მინიჭებული უფლება. Da, va carapere. Magam aris, odisat constituții, o să șehar, motivirebul, imi se construcțiul dialogii gai martos, mascondat, sac marisi dro, sac marisi vada, imi se pis rom, cam e ca nebinara, imi se pis minicebul, bolo, gezda, bolo, tot, aramed, mașini, odisat, იმ უფრო მეტად შევძლებდი ჩვენ ესე თქვა. კარგი, რატი, დიდი მადლობა, გასაგებია. დარჩი ხაზე მეთქოთ. ფართო საზოგადოება. გიორგი ახვლედიან ძალიან აგვიანდება, უნდა გაუშვა და მიეცეს საშუალება გამოთქვას. მაგრამ რომელ დისკუსიაზეა საუბარი და საერთოდ პრეზიდენტის რა ვადები გიორგი ახონდა წაკითხული, აი რატი თქვა, რომ არა აქვთ ალბათ საბოლოო რედაქცია წაკითხული. ძალიან არასწორი ინტერპრეტაციები იყო გაკეთებული იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ხე ყველაფერი აქ დამოკიდებული უნდა იყოს ნდობაზე და თუ ჩვენ უნდა ვენდოთ ხელისუფლებას, რომ ის არ მოგვისმენს. რომ რატი უნდა იცოდეს, რომ ასეთ რაღაცებზე დაყრდნობა არ შეიძლება და სახელმწიფო მარტო ესეთ მიმართულებებზე არ იგება. ნდობა მე ავხსენი, სადაც არის აუცილებელი ნდობის დროს საზოგადოება აკეთებს არჩევანს ნდობით და უნდობლობით. მაგრამ როდესაც ხელისუფლება კონკრეტულად მოქმედებს, მისი მოქმედების არეალი უნდა ისაზრებოდეს კანონით. და კანონმა უნდა, უკაცრავად, კანონმა უნდა განსაზღვროს ამ შემთხვევაში ხელისუფლების მოქმედების არეალი. და კანონი როდესაც აძლევს საშუალებას ხელისუფლებას, ქონდეს ძალიან დიდი საშუალება ხრელი მოგვისმინოს, ის აუცილებლად მოგვისმენს. და კიდევ ამბობ, ამითი მე რაღაც განსაკუთრებულ შეურაცხყოფას კი არ ვაკეთებ. უგაცრავად რა, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ პრემიერ-მინისტრი დანიშნავს, სუსი წარადგენს, სუსი გააკონტროლებს, ხო ყველას კარგად გვესმის, რომ არავითარ ამ შემთხვევაში დამოუკიდებელ, მიუკერძოებელ გასაღების ფლობელზე საუბარი არ არის. მე არც იმის მომხრე არ ვიქნებოდი, რასაც პრეზიდენტი თქვა დასაბუთებულ პოლიტიკოს. დასაბუთებულ ინიციატივას თავად. და ყველაზე ცუდი რაღაც მესმის ახლა რა, მოსმენის სურვილიც არ მაქვს. თქვენ საუბრობთ იმ მოდელზე. უკაცრავად, მე საუბრობ იმ მოდელზე, როდესაც კანონმა უნდა დაიცვას და გააკონტროლოს ხელისუფლების და ნებისმიერი სამინისტროების მოქმედების არეალი. უნდა იმუშაოს პოლიტიკოსის კეთის სიმდისიერებაზე, ბატონო გიორგი, რას ლაპარაკობთ? კანონი უნდა საზღვრდეს ამოქმედო არეალს, კანონისგან გასვლა, კანონის ფარგლებს გარედან დანაშაულია. ნებისმიერი კანონის გამოყენება შეუძლია ნებისმიერ ადამიანს სათავისთან. კანონს ბოლომდე ვერ გაწესრიგებს. ვენდობით, ვარ ვენდობით, მომწონს, ვარ მომწონს, სუსი თავმჯდომარე. სუსის უფროსი, კარგი ადამიანია, თუ არა? დობა რა შუაშია? ამაზე დამოკიდებული მომისმენს და არ მომისმენს. რატო პასუხისმგებლობაში არ ლაპარაკობთ? ძალიან ხო, ძალიან ხო, რა დამასრულებინეთ? დამასრულებინეთ და მე თქვენ შეგიძლიათ გავა. მუსმენ დობის საკითხი საუბრობდეს სუსის. არ საუბრობთ ან კან. კანონი უნდა საზღვაოდეს, რომ ჩვენი მოსმენა შეიძლებაოდეს მხოლოდ სასამართლოს ნებართვით. მხოლოდ კანონის ფარგლებში. და არა უსა, არა მიქონი მიყურადღების, არა სამართლებრივი საუბრობს. არ ხედიდან არ გინდათ გაუშვათ ის ბერკედი, რომ ისე მოსმენა საზოგადოებას. კანონი. არ გინდათ ხედა გაუშვათ. და შესაბამისად კანონს არ გვევთ ამით. და არ გვევთ ადამიანის უფლებები. რა შეეხება ვეტოს? ეს არის სასაცილო მდგომარეობა. ვეტო არის. წარმოიდგინეთ, ეკამათებით ამ შემთხვევაში ვეტოს ზამდებს, რომ ბოლო დროს ბოლო პერიოდში გამოიყენაო. როცა გამოიყენა, მაშინაც არ გინდა ამაზე კამათი და უკვე მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვეტო დაძლიოთ. პირველსავე დღეს შესაბამისად არავითარი სურვილი თქვენ ამაზე მსჯელობის არ გაქვთ. ამიტომ ეს არგუმენტი რომ ვეტო ეხა ბოლო დრო პერიოდში დაადო და ბოლო არის სასაცილო უსაფრთხოებას. ამიტომაც მოდი შევთანხმდეთ იმას. ჩვენი მოხალაქეების უსაფრთხოებას. კიდად მოისმინოთ ამის სასაფრთხოებია. ჩვენი პოლიტიკური გადაწყვეტილებას და პასუხისმგებლობას. და მოგისმინოთ. როგორც ამერიკელები აკეთებენ 2001 წლის მერე. რომ მიიღეს პატრიოტიზმი საფრთხე უნდა მოგისმინოთ. მე მიდა უყურო პოლიტიკოსებს და არა მოგისმინოთ. რომ თქვათ რომ უნდა მოგისმინოთ, იმიტომ რომ აი ესეთი საფრთხეებია. აქ რაღაცა გასაგები მაინც იქნებოდა თქვენი პოზიცია. თქვენ ახლა საუბრობთ რომ უნდა მოგისმინოთ, მაგრამ კანონის მეორე ხელით გვეუბნებით რომ ისეთ კანონს ვიღებთ სადაც არავინ არ მოგისმენთო. სინამდვილეში კიდე ყველა ხედავთ რომ აპირებთ ისევ მოგისმინოთ.
გასაგებია რომ ამას ვერსაც სასამართლოში ვერ გამოიყენებთ, მაგრამ უამრავი არეალი არსებობს, რომელსაც როდესაც შანტაჟისთვის, ზეწოლისთვის და პოლიტიკური ინტერესისათვის ასეთ მასალებს გამოიყენებთ. ეს ჩვენ მილიონჯერ ვნახეთ და სამწუხაროდ როგორც ჩანს კიდე მილიონჯერ ვნახავთ. იმიტომ რომ აი ეს პოზიციები არის. გიორგი მიქანაძეს ეცინება თქვენი დიალოგის